გადაცემის პარტნიორი არის ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC, ერთად სიცოცხლის დასაწყისისთვის. სიცოცხლის დასაწყისი არ იქნებოდა ალბათ ეგ პერიოდი, მაგრამ მაინტერესებს ბავშვობის პერიოდი თუ იყო ის პერიოდი, რომ როდესაც თქვენ უკვე იცოდით თქვენი მომავალი პროფესია და გინდოდათ უკვე ექიმობა. მე ექიმობა მინდოდა, თორე კი არ ვიცოდი სიმართლეს რა. მაგრამ ბიოლოგია და ის რომ მიყვარდა და მაინტერესებდა, ხა ეგ ვიცოდი. მომწონდა. ლევანშა? მე ის ქონდა რომ ეს სტიმული მქონდა ბებიას, ну, წნევას უზომავდი ხომ, წნევა ეს ჰიპერტონიკი იყო და მომ წნევაც უხევდა და ძალიან უვლიდი რა მოგეთ რაღაცა და ის სუ ესეთი სკონა ხე განწყობა რომ სუ ის მახსენა მე ბებიელიკო და ივარიო შე ჩემი შვილიშვილი დოქტორი გამოვიდეს აი ეს მე უნებოდა სუ შენ ექიმითე მე ექიმიკნე რაღაც ის ქონდა რა ხო აი ნუ მოგეთ თან ეს მომწონდა რომ აქებდა და რომ მე უნებოდა რომ აი მე და როგორ გამიზომა წნევა და მოკლედ აღთქინებული ვიყავი ამით და უშუალოდ პროფესია შე რომ თუ ის ექიმი ხარ და შე როგული ექიმი ეგ როდის გადაწყდა ჩემ შემთხვევაში მესამე კურსზე ვიყავი რო გადაწყდა არა მე მინდოდა პლასტიკური ქირურგია უი რა საინტერესო და მაგრამ მე რაღაც მეხუთე კურსიდან რაღაც მომეწონა ეს პროთეზირებები და რაღაც რო დახე ანუ ვაიმში რაღაც მომეწონა ბიომექანიკასთან და ფიზიკასთან რო იყო კავშირში რაღაც ეს მომეწონა ის გადამჩენია რომ დამძინო აქ რომ ნამდვილი ექიმები ხარ რატო გაკითხები ხო რატო გეკითხები? ეცი დამაიწერე. მართლა ეჩემებს გვარცხა. ზოგჯერ უყურებ ხომ ჩემშვილებს, ეუბნები რომ თქვენ უკვე უნდა იცოდეთ, ცირე უნარჩვევები უნდა გქონდეთ გარკვეულ საკითხებს. აი მაგალითად, რომ გადაიყლეფენ მუხს, რა უნდა გააკეთო? ძალიან მინდა ჩვენი ახალგაზრდა ექიმების დახმარებით, ჩვენმა ახალგაზრდა მაყურებლებმა, ბავშვებმა სწორი უნარჩვევები შეიძინონ იმისათვის, რომ თვითონვე გაუმკლავდნენ და სხვებისთვისაც გახდნენ სამაგალითო, როგორ შეიძლება ესეთი მარტივი ბავშვური ინციდენტების დროს გაუმკლავდნენ ან თანატოლს დაეხმაროს. იგივე, რა ვიცი, ფეხის გადააყლება იქნება თუ სხვა და სხვა, რა ვიცი, კოპი იქნება ეს თუ სხვა, ხო? ხო და ამიტომ ჩვენ გვყავს დღეს ესეთი გუნდი ექიმთა დამხმარე გუნდი, დამხმარე ზალა ბავშვები, რომლებიც მოვლენ და თავიანთ თანატოლებს მოუთხრობენ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოიქცენ კონკრეტული პრობლემების დროს. ექიმთა გუნდი ნამდვილი ექიმების სტუდიაში მოგზანდი ძვირფასო ექიმებო. 4 ექიმი ყავს. ასლებიან დაბადი მოგზანდი. თუ არ მოვიდა ეს თავიანთი საკითხები, რომელშიც უკვე აქვს თავიანთი ცოდნები და ახლა ამ ცოდნას გაასაჯაროვებენ. გავიცოთ ჯერ ეს ექიმი ხალბატონი, გაგვეცანით თქვენამდე იყის ხართ რა ქვიათ? მე ვქვია ნუცა და ვარ 9 წლის. ნუცა 9 წლის და ნუცა რა ცოდნას ფლობთ? რას გვასწავლით დღეს? საფხულში ბევრს დავრბივართ და ვთამაშობთ ხოლმე და შეიძლება წავიქცეთ კიდეც. ნამდვილად ეს. და მუხლი და მუხლიანი და ყვი დავიზიანოთ. აჰა. ამ დროს შეიძლება კანი გაეხახუნოს და ციცხლით წამოგვივიდეს. ნამდვილად. ხო და რა, როგორ წესი, მე გარბიან, მე სპირსუსავენ, მე არის კივლწივილი, უბერავენ სულს და ეს არასწორია, ხო? სწორი მეთოდი რა არის ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს შენ ხელა ბავშვი? ამ ყუთში რა მედევს ეგეთი? მე მოვა, მუხზე და იდაღზე თუ არის ლაპარაკი. მუხზე და იდაღზე, რა თქმა უნდა, გულზე არ უთმეს გიორგი ლორიას, რომ არ შემოუერთეს ამ საუბარს. გავხსნათ ყუთი? კი, კი, მაინტერესებს. გიორგი ექიმი, თქვენც გადაგვიმოწმოთ ცოტა, მაინც 9 წლის არის ეს ექიმი. და თქვენ უკვე 29-ის. კარგია ესეთი, მართლა? აბა მოგვიყევი, რას ვაკეთებ თუ კი დაეცით და გადაიხეხეთ და გადაიყლიფეთ ან მუხლი ან იდაყვა ნებისმიერი ზოლი. ჯერ უნდა მოვიბანოთ სისხლიანი თუ გვექნება და შემდეგ უნდა დავისხათ წამალი და შევიხვიოთ მუხლი. ანუ საპნიანი მიცი არის წყლის მობანა, სასურველი? კარგად ჩამობანა? და ეს არის ხსნარი, რომელიც დაწვის გარეშე დაუმუშავებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველას როგორ წესი ეწვის და დისკომფორტი აქვს ზუსტად მაგის გამოდის. თავიდან სანამ მიხვავით ამ დედას და უძახებენ რაღაც თუ რამე ერთჯერადი ცხვირსახოცი ან რაღაც გექნებათ, ანუ პირველი პირდაპირ დაიდეთ, სანამ დაიბანთ. მერე კარგად დაიბანეთ და მერე ესეთი ხსნარით უნდა დაუმუშავოთ არ გეთკინება.
და მერე სტერილურიან მარლით, ბინტით ან თუ პატარა ჯადოსნური პლასტირები ხო ფშველის ხო ბავშვებთან უყვართ განსაკუთრებით რომ ახატია. ის დავიკრათ და მერე მარგეუნები ძალიან დიდხანს უნდა დაიდოთ ყინულებს შეგიძლიათ დაინიშნოთ და სადღაც 15-20 წუთი მინიმუმ უნდა გედოთ ცივი. აა ყინულებიც გვინდა. ყინულებიც გვინდა. შობლებს ვეტყვირო თუ ეს მაცერაციას ეძახიან ან ზედაპირი 7 სანტიმეტრზე მეტი არ არის. ხო, ეს გადაყლეფილი ანტიბიოტიკოთერაპიას არ საჭიროებს. უი, რა სიცოცხლე. ხო, არ საჭიროებს. ისე საჭიროა? სხვა შემთხვევაში 7-ზე დიდი თუ არის, საჭიროებს. ბარემ, დავტრულმანდეთ აქ. რამდენი ხანი უნდა ედოს ეს საფენი? იმიტომ ამბობენ რომ მე რაღაც თვალსაზრისით, ნუ ის უნდა გქოს კიდეც, ხო, ჰაერის რაღაცა. ზედაპირს რა რა მოცულობის ზედაპირ, რა მოცულობის ზედაპირზე არის? ჯობია საერთოდ სპეციალური დასაკრავები არის, რომელიც უნდკავს. და პადით ჯობ პადიქ პადებს ეძახია მინდობია რომ კი აფექსი შეგდება ჯობია პიზარ პადით და იმ პადს შენ შეგიძლია არც ააძრო ისე იბანა ანუ ხო არა გარედანვე დაასხა ბეტადინი და პიდაპირვე ანუ იქ შევარო რაც უფრო იშვიათად გახსნი იდეა შეამზადა პირსピ ნაკლებ პროცენტი გაქრო შენ დააინფიცირო რა მე და გიორგი მგავართულეთ იმიტომ წავედი ციხმეებში მაგრამ პირველადი დახმარება აბსოლუტურად გათანხმები ყოჩა ჩვენი ახალგაზრდა ექიმისგან ძალიან დიდი მადლობა ასეთი ცოდნის გასიარებისთვის ახლა მივდივართ მეორე ექიმთან მოდი ახლა საკითხს მოვიღებ შენ გაგვეცანი შენ რა ქვია გითხარ ლუკა შენ ხარ რამდენი წლის 5 ძალიან სასიამოვნო რომ გესტურე. შენ იცი როგორ უნდა მოიქცე რაღაც რო გეტკინება? კი. აი მაგალითად რა ცოდნა გაქვს, რაც მოგვიყვები? ისა, სახლში თავს რო რამე ჩამოვარტყევ ხოლმე, კოპია მომივა ხოლმე. ხო, რა ცუდია. გქონია ბევრი კოპი? კი. კი, მე რა დაშვები ხოლმე. ცოტა ხანი არტირივა ხოლმე და ცოტათ ისეთი მტკივნეა ხოლმე, შეიძლება ამეტიროს ხოლმე. ვაი, მე ხო, იმიტომ რომ წარეა მართლა და ზოგჯერ შეიძლება ვეღარ მოიტვინო ამ დეხანსაც. კარგი, ლუკა, ნუ რა ცოდნა გაქვს შენ და ეს ნივთები რაში გამოგვადგება მითხარ? ესე იგი, თავს რო დაარტყავ და კოპი რო ამოგივა, ცოტა ხანი არტირი, მე შეიძლება იტირო. იმიტომ რომ ძალიან წარეა. მე რაშვები ამის შემდეგ. მე საყინულედან ყინულს ვიღებ და ტილოში ვახვე. გავახვევ და სადაც დავარტყით იმ ადგილას უნდა მივიდო? აი ესე. არ არის ხო ტკივნეული? არა. და კარგია და ეს ფული იცი რაში გჭირდება? თუ ის შემთხვევით მოხდა ეს ფული, შეიძლება ფულით გამოგვადგეს და მივიდო ჩუბზე? მე ნახე ჩვენ ბავშვობაში, ჩვენ ბავშვობაში იყო 5 კაპიკერები თუ გახსნა. დიდი იყო და იმიტომ კი. თან ნუ რადგან მეტალის იყო ცივი იყო შედარებით და პირველი დახმარება ჯიბეში ყინული არავის არ ედო ხოლმე და ეგ იყო 5 კაპიკერები. თუმცა ეს ფულის ვერსია ვარგა თუ არა? კოპის სამკურნალო. ალბათ ყინული ჯობია. ჯობია ყინული. თუ ყინული არ გვაქვს უცებ ცივი ბოთლი რომ მივიდო წყლიანი შეიძლება რაც გვაქვს გრილი დიდხანს გვედოს ეს ყინულია 20 წუთი და მე უნდა შევისვენოთ და მე ისე 20 წუთი ესე უნდა გავიმეორო 4-ჯერ და თუ თავი აქვს ტკივდა და თუ თავი დაგვეხვა უნდა წავიდეთ ექიმთან ხოჩო ხოჩო კიდე ერთი ლარიანი თუ შეიძლება სტუდიაში მარტო ცეთი წოდნა ძალიან ამომწურავი მართო არის კოპის შემთხვევაში ლუკას კარ მოწოდებული ამეს ხوار დაამატებდი არა არა მართლა არა აი სრულყოფილად ჩამოვაყალიბა ხოჩა ლუკა ნამდვილად კარგად გვასწავლე რა ხდება თქვენთან ექიმებო რა სიტუაცია გვაქვს რას გავუმკლავდებით თქვენი ყუთის დახმარებით რა პრობლემას და რა ქვია ეგეც მითხარი დათხმა 10 წელი და თუნა აბა მოგვიყევი რა რას რისი ცოდნა გაქვს შენ? კუში თითქმის წყალი. ცურვა იცით? ცურვა ვიცი, კი, ყველა ვიცი ცურვა. თუ მიყვარდა. ბავშვობაში მიყვარდა და მე ერთხელ წყალი ჩამევიდა და ვეღარ ჩავდივარ, ეხა სუმაკ ან შიშიმაკ ან რაღაცნაირად ამ სიამოვნებს. თქვენ? ეს მიყვარს, მაგრამ ეს ჩამდის ხოლმე კუში წყალი. ხო და რა მეცოდნა გაქვს რო ჩაგივიდეს? თუ პირიქით რო ჩაგივა მე ისი რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გადავწიოთ და გადავხაროთ თავი იმ ყურის მხარეს, რომელშიც წყალია ჩასული და ყურის ბიბილო რამოდენიმეჯერ ჩამოქაჩოთ ქვემოთ და დედამიწის. აბა რომელი როგორ? ვითომ აქე ჩაგვევიდა? ჩამოვწიო ბიბილო? ქვემოთ. და სტუნ არ უნდა, ეს სტუნ რაღაც ავტომატურად მოყვება. ხო? სასკინკივა მოყვება ამას არ უნდა დედამიწის მიზიდულობის ზალით ყურიდან გამოაწყალე ხო ანუ დაუშვათ გადმოფერთხე წყალი ყურიდან თუ გადმოვასხით კიდე რა გავაკეთოთ თავი უნდა გადავხაროთ და
პირსახოციან რამე სუფთან აჭერინა დავიფაროთ ყურზე და 10 ჯერ ახვდეთ. აა, ანუ ხტუნაობა მოვიდა, ხტუნაობის დრო. ანუ დავი ყუ ისა წყალი ეს გვინდა? ხო, ეს გვინდა. დავდო ეს ყური, რომელშიც წყალი ჩამივიდა. აა, რა შვები? 10 ჯერ. და ეს 1 2 3 ვიხტუნაოთ. 1 2 და 3 ყველამ გამოფერხეთ ეს ყური და წყალი გავაკეთოთ. აბა, აბა. ვაიმე, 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 მიდი, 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 გამომა. კარგი, ეს ბამბის ჩხირები რაში დაგჭირდება? ყურის ჩხირები. გამოსამშალებლად ალბათ? ხო. აუცილებელია ყურის გამომშალება ალბათ რომ ამოვალ, თუ არა? აუცილებელია. ხო, მაგრამ თუ უნდა ვიყოთ, ხევად უნდა ვიყოთ, ანუ იმ ყურის იმიტომ როცა წყალი გვაქვს, ანუ გზნობელობაში ნაკლები გვაქვს და შეიძლება რაც დავიზიანოთ. მეტად ეს ბავშვებმა ანუ დაფისაპკზე და იმით ჯობია თვითონ არ გააკეთონ. საერთოდ მაშოკირებელ ინფორმაციას ვავრცელებ. ეს არ არის ყურის ჩხირები, ხალხო, ჩვენ სიცრუეში ვცხოვრობდით აქამდე. ეს არის ცხვირის ჩხირები, რომ ვიცოდეთ, მაინც აი შოკის მომგვრელი ინფორმაცია უნდა გითხრათ მეც. ყურის ჩხირი არის ის, რომელსაც ბარიერი აქვს, რომლის მიხედვითაც რეგულირდება აი ზუსტად ის, რომ ყურის აპკი არ დაზიანდეს. მაშოკირებელი ინფორმაცია. ეს ის არ არის, რაც ჩვენ გვეგონა. ეს არის ცხვირის გამოსაწმენდი ჩხირები. ძალიან კარგი. ესე იგი, ამოვდივართ, გადმოვხრით ყურს, ბიბილოს ჩამოწევთ. და თუ გადმოიყარა ხოკაი, თუ არ გადმოიყარა, მე პირსახოცის ან რაღაც ქსოვილის დახმარებით 10 ჯერ გავაკეთებ ახტომას, ასკინკილას და გამოვიწმინდავ ყურის ჩხირი ყურს. შესანიშნავი. ეს რომ არ აქტკივდეს, ხო? თუ აქტკივდა, მე ძალიან ძნელია. ამიტომ ყურს კარგი დაცვა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი გამოსავალი იყო. და კიდე ერთი რჩევა და ერთი ექიმი. აბა, გისმენთ თქვენ. გაგვეცანით? ნიცა 10 წლის. ნიცა 10 წლის. ძალიან სასიამოვნო, ნიცა. რამდენი ცოდნა შეიძინე უკვე შენი კოლეგებისგან, მეტნაკლებად თანატოლებისგან, ახლა შენს მოგვეცი ინფორმაცია, რა შეიძლება გავაკეთოთ კონკრეტული მიზეზის გამო. ცხვირიდან თუ სისხლი წამოგვივიდა, ეს იმის ბრალი არის, რომ ჰაერი არის მშრალი, ან ჩვენ თვითონ დავიზიანეთ. ასეთ დროს უნდა ვისუთქოთ პირით და არა ცხვირით. ასევე თავი უნდა გადავდეთ წინ და არა უკანაგან სისხლი ყელში არ ჩაგოვიდეს. შემდეგ კიდე უნდა ავიღოთ ტილო და უნდა დავიჭიროთ ცხვირის ქვეშ ან ხელსახოცი ან პირსახოცი. და სისხლი ჩამოგვივა. შემდეგ კიდე ქაღალდი ან ბამბა ესე ცხვირის ნესტოებში არ უნდა შევიდოთ და ორი თითით უნდა მოვიჭიროთ ცხვირზე. აი ესე არ უნდა შევიდოთ ცხვირის ნესტოებში. არ უნდა შევიდო? რა სიძახით? არა მე ორი ტამპონი ცხვირში. არ უნდა თუ არ უნდა გავიკეთოთ ეგენი? აფერხებს სისხლის ნაკადის ჩამოქვევა. არ უნდა შევიდოთ ცხვირში. ყინული უნდა გავახვიოთ ტილოში, ან სველი ტილო უნდა დავიდოთ ცხვირზე, აი აქ, ცხვირის მაღალ ნაწილზე, აი კონკრეტულად აქ. მაღალ ნაწილზე ცხვირი. მაღალ ნაწილზე. აი რამდენი დავიჭერთ, რომ ძალიან მალე ისაც ცხვირდება და უსიამოვნოა, აი აქ რაღაცა გეყინება. ცოტა ხანი უნდა ქონდეს გაჩერებული. აი ცოტა ხანი რა შეიძლება 10 წუთი, 5 წუთი, 3 წუთი, რომ 5 წუთის გამოვაბი. ერთხელ ყოფნის, ხო? შევაჩერებ და მოჭა. აი კოპის შემთხვევაში როგორც იყო ეს? და შემდეგ კიდე ცოტა ხანი, როდესაც უკვე სისხლდენა შეგვიჩერდება, ცხვირს არ უნდა შევეხოთ და არ უნდა ვითამაშოთ, რომ სისხლი ისევ არ წამოგვივიდეს. გასაკეთებელი. ტყვიანური თუ ასეთ შეცდომის მომენტით ხარო, თავი წინ გადაციეს და ანუ ყველა არის, რომ თავი გადაციე. ხო. ხო, ინსტინქტურად, რომ ვითომ არ გადმოვა და რეალურად ხორხში ჩაგდეს და უარესია, სუნთქვაში შეგუშლის ხოლმე. და წინ სწორია. მაგიტომ რა სუნთქვაში გუშლის. ანუ ეს სისხლდენა თავისით რაღაც ეტაპზე მორჩება. უბრალოდ გამორიცხულია რო არ მორჩება. ბავშვის ასაკში ჩვენ ასე წვებით. ხო, ყველა შემთხვევაში გაჩერდება. გაჩერდება ჰიპერტენზიით, რაღაცით რაღაცა. ხო. ხო, თვითონ გააკეთებს კოაგულირებას, ან თრომს თვითონ წარმოქმნის. ანუ მექანიკური კომპრესია, თვითონ ასე თქვა, თითის დადება და ყირულები. ძლოვან ნაწილზე. ხტიულიდან სისხლი ვერ წამოვა, ანუ. ხო. ძლოვან ნაწილზე სისხლი არ. ხო. რა კარგი ინფორმაცია გაუზიარეს თავიანთ ტოლე ადამიანებს, ჩვენს მაყურებლებს, ჩვენმა სტუმრებმა, ჩვენმა ექიმებმა. ეს ძალიან კარგი პრაქტიკა დავნერგეთ, გამართლა ნამდვილად, იმიტომ რომ მეც ერთია რომ შეიძლება უთხრათ ჩემს ხოლმე, მაგრამ თავისი ტოლი ადამიანი რომ უხსნის და ის უკვე შეიარაღებულია, ცოდნით, სულ სხვა ეფექტია და ხო იცით, ესე ვთქვათ, წამხედურობა და შენი თანატოლის რაღაცის გამეორება ძალიან ამართლებს ხოლმე და კარგი გამოდის.
თანაც ზაფხული წინარი და ეს ყველა რჩევა ნამდვილად იდეალურად გამოადგება ყველა. მე არ დაგჭირდებათ ბავშვებო? რას ფიქრობთ თქვენ? დაბადებულები არიან ბავშვები, ექიმებათ? არ ვიცი. კარგი რეკომენდაციები იყო თან ისეთი, გააზრებულად ნათქვამი. ძალიან ჭკვიანები არიან. კი. მოგეთ, ნამდვილი ექიმები ადასტურებენ პოტენციური ექიმების მიერ მოწოდებულ უტყუარ ინფორმაციას, როგორ გაუმკლავდეთ ზაფხულში სხვადასხვა პატარ-პატარა ინციდენტებს, თვითონ ბავშვები საკუთარ ინციდენტებს. ამიტომ ფიქრობ, ძალიან საჭირო და დროული რეკომენდაციები მოგვეცი, ძალიან დიდი მადლობაც გიხდით. არ ვიცი, ამ ოთხიდან რამდენი დადგება ნამდვილად ექიმი, არ ვიცი. აი ესეთი ელემენტარული ცოდნა რო გაქვთ, როგორ დაეხმაროთ საკუთარ თავს ამ თქვენს მეგობრებს, რომლებთან ერთადაც შეიძლება რაღაც თავგადასავალი გადაგხდეთ, ძალიან მნიშვნელოვანია. დედასთან რომ მიხვალთ უკვე და მამასთან უკვე მოგვარემური პრობლემით, თქვენ ესე იგი ნამდვილად ძალიან დაამშვიდებთ ყველაფერს და რაც თავია, თვითონ რომ უკავდებით, უფრო ადვილია მეორე ყველაფერი. ხო ესე არის? მოკლედ, ესეთი არაჩვეულებრივი რჩევები მივიღეთ ყველა საზაფხულო ჩვენი ექიმებისგან და ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. Надо было бы, чтобы...